მე მოვედია იმისთვის რომ გამოხატო ჩემი სამოქალაქო პოზიცია ამ ამაზრზენი კანონის წინააღმდეგ გმობ მას და მოვითხოვ მის გაფრთხილებას. იმიტომ რომ ეს არის ქვეყნისა და ერის გარყვნის და სულიერი დეგრადაციის კანონი. ეს არის პირველი ნაბიჯი პროგრამაში, რომელსაც ჩვენ გვახოვენ თავს და რომლის წინააღმდეგიც არის საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა. ერთხმად ამ კანონის მიღებით ჩვენმა პარლამენტმა ჩაიდინა არადემოკრატიული აქტი, იმიტომ რომ მან მიიღო კანონი, რომელიც ქვეყანას არ